uari Evrocavshiris kveqnebshi mogzaurobasa da shezghudvebi finansuri kutkhit. Ras gulisqobs konkretulat Evroparlamentarebis moçodeba rusuli Altinfosa da Konstantine Morgushia sanktsirebis taobaze. Sul chota khnis cin formula Evroparlamentis vitseprezidentse laparaka Mark Angelistan randomime tsutis cin chatserili intervyudan itkveva rom evropeli deputatebis mimartva miigo Sakartvelos prezidentma aseve justitsiisa da shinagan sakmeta ministrebmats. Am შემთხვევაში საქმე გამოძიების ნაკლოვანებებს ეხება მიზან მიმართული სანქციების დაწესების ადრესატები კი ევროკავშირის ლიდერები არიან. ლუკა ხაჩიძე მოგვიყვება, რა ვიცით ამ დროისთვის რა იგულისხმება სანქციებში. დიახ, მარკ ანგელი სანქციების ორ მიმართულებაზე საუბრობს. პირველი არის სავიზო შეზღუდვა, ანუ ევროპაში გადაადგილებაზე აკრძალვა და მეორე არის ფინანსური იმ შემთხვევაში თუ ალტინფო ან კონსტანტინე მორგოშია რაიმე აქტივს ფლობს ევროპაში ან დასავლეთიდან რაიმე ფინანსურ სარგებელს იღებს. Parlamentis vicepreședintma formula stantuka rom tserili miiges prezidentma justitsiis da shinagan sakmeta ministrebmats. Otsnebis khelisuflebis mimart Evroparlamentis qvelaze didi jgupta shorisi gaertianebis satkmeli aris is rom is aritsavs fundamentur uflebebs mat shoris shekrebis da azris gamokhatvis tavisuflebas sakutari sidzuluilis ritorikit akharisebs zaladobas da danashaulebs shemdeg ariziebs. Mark Angeli formulastan intervyuushi ambobs rom interesi sagani unda gaxtes ra kavshirebi arsebobs Altinfosa da ხელისუფლებას შორის. Ადამიანები, რომლებიც არცელებენ ამ ზისხს, უნდა დასანქცირდნენ. Ასევე უნდა დავრწმუნდეთ, რომ ევროპიდან არც ერთი თეთრი არ მიდის ძალადობრივ ჯგუფებთან. Აქ საუბარია სავიზო სანქციაზე, მოგზაურობაზე ევროპაში. Ასევე უნდა ვნახოთ, რაიმე სახის აქტივობები ხომ არ აქვთ მათ კომპანიებს ევროპაში. Საბოლოო გადაწყვეტილება ფორმულირება კომისიაზეა. Ჩვენ ასევე გვსურს, რომ ეს საკითხი იყოს მაგიდაზე, როდესაც საუბარი მიმდინარეობს 12 რეკომენდაციის შესრულებაზე, როდესაც საუბარია ადამიანის უფლებების დაცვაზე. Მხედველობაში უნდა მიიღონ, თუ რა მოხდა ივლისს, როდესაც პოლიტიკოსები მაღალი თანამდებობის პირები იყენებენ სიზურვილის ენას, ეს დაუშვებელია და მიუყვარ სიზურვილის დანაშაულებამდე. Ასევე უნდა ვნახოთ, რა კავშირებია ამ ჯგუფსა და საქართველოს ხელისუფლება შორის. Კიდევ ერთხელ ვიყავით შოკირებულები, როდესაც ვნახეთ, თუ რა მოხდა 8 ივლისს თბილისში. ძალადობის გამო ჩაიშალა პრაიდ ფესტივალი, ხელისუფლებამ ვერ უზრუნველყო დაცულობა და უსაფრთხო გარემოს ორგანიზება. გამოხატვის თავისუფლება არის ადამიანის ფუნდამენტური უფლება. გვაშფოთებს ისიც, რომ 2019 და 2021 წლის ძალადობებზე ჩვენ ვერ ნახეთ რეალური ეფექტიანი სამართლებრივი დევნა და გამოძიება. ჩვენ გვსურს თანასწორობაზე დაფუძნებული გაერთიანება და ქვეყნები, რომელთაც აქვთ სურვილი გახდნენ ამ კავშირის წევრები, პატივი უნდა სცენ თანასწორობას. ჩვენ გვჯერა, რომ საქართველო იმსახურებს ადგილს ევროკავშირში, მაგრამ ჩვენ გვაშფოთებს ჰომოფობიური რიტორიკა, რომელიც რუსეთის კრემლის დამახასიათებელია. Mark Angeli არის ევროპარლამენტის ვიცე-პრეზიდენტი და ამ მიმართვის ერთ-ერთი ხელმომწერი. Სანქციების შესახებ საბოლოო გადაწყვეტილება კომისიამ და საბჭომ უნდა მიიღონ. ფონდერ ლაიენმა და მიშელმა უკვე მიიღეს წერილი შინაარსით, რომ დასანქცირდეს ალტინფო და მისი ლიდერი კონსტანტინე მორგოშია.